შესაძლებლობა დიდი ხანია შემჩნეული, ჩვენ გვახსოვს რამოდენიმე ძალიან სერიოზული ფაქტი, როდესაც მაგალითად კაპიტანი ბარამიძის ფაქტი, რომელიც იყო მოსამართლის თანაშემწე, რომელიც დააშანტაჟეს პირადი ინფორმაციის გამჟღავნებით, ასევე გვახსოვს ფაქტი, როდესაც ბაჩუახალაიას საქმეზე პროკურატურა ეკითხებოდა თანაშემწეს, თუ როგორ მიმდინარეობს საქმე და რა განწყობილებები გააჩნია სასამართლოს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ვინაიდან ყველა ეს მათი საქმე და ყველა ეს მათი ეგრეთ წოდებული გამოძიება იფშნება, ერთადერთი შანსი მათ დარჩა ის, რომ ზემოქმედება მოახდინონ მოსამართლეზე და ეძულონ მოსამართლეები მიიღონ მათთვის სასურველი გადაწყვეტილება. მოგეხსენებათ, რომ ეს ფუნდამენტურად არღვევს დემოკრატიის პრინციპებს, ეს ფუნდამენტურად არღვევს კანონის უზენაესობის პრინციპებს, რაც როგორც ჩანს ამ ხელისუფლებას არ აინტერესებს. ამიტომ მე მოუწოდებ ყველას, ყველა დაინტერესებულ მხარეს, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვინც ამ სფეროში მუშაობს, რომ განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოს ხელისუფლების და პროკურატურის ქმედებას სასამართლოსთან მიმართებაში.